limonide čaj. Sakve reši ci, a hodno mogi pojeti za sajtru spak tebi, a limota da kao šire biti. Cari ne sajtru spak tebi, da uče limovi smijeti, te ulima tkanje. Bio reši, ima skret koji rom, limonijani čaj, zalijem bivš su kors. Zalijem bivš. Da, mak, jer ti će vismo se mašnje vizlija, tavi jame. Unda i sotirom limoni, rome i cari, c vitamini, sajkma od kargi caro, ძალიან გრძნობიარე არია სითბოზე. ამიტომ თუ ცხელ ჩაის გააკეთებ ხომ, შეეცადე რომ ლიმონი მაშინ არ ჩააწვრო. ლიმონი ჩააწვრეთ სიროდის, როცა შეგრილდება. ეს რჩევა თქვენსoire, იმიტომ რომ C ვიტამინი ძალიან გრძნობიარეა ტემპერატურაზე. საკმარისია ამ ჩაის ტემპერატურა იყოს 30 გრადუსი, ანუ ძალიან დაბალი ტემპერატურა, C ვიტამინი უკვე დაიწყებს დაშლას და 60 გრადუსზე უკვე თითქმის დაშილია. ამიტომ თუ შეგიძლია რომ იმ ლიმონიანი ჩაისგან მართლა კონდეს რაიმე სარგებელი, პირველი რაც უნდა გააკეთო ეს არის რომ ჩაი ხო დაასხი არა, დადგი. პირი არ დააკარო, დადგი, რო შეგრდება, მერე ჩააწვრე და ესე დალია. თაიც რა პრობლემა არის? ცხელი ჩაის დალევა არ შეიძლება. და გეტყვი რატო არ შეიძლება. ნუ ირანლებში იყო ყველა ჩატარებული და მათ ნახეს რომ როცა თქვათ ცხელი ჩაის ტემპერატურა იყო 60 გრადუსი და ზევით და მას სვამდნენ ხშირად, აი ძალიან ხშირად, ხდები აი წლების განმავლობაში, აი თქვამს ერთა ორ ჯერზე მიიღებული წლების განმავლობაში ძალიან ცხელი ჩაის ხშირი მიიღება იწევდა საღალპავის სიმსივნეებს. საკავშირო ორი სახის სიმსივნე ვითარდება ყველაზე ხშირად. ერთი სკვამაზური კარცინომებია და მეორე ადენოკარცინომები და ცხელი ჩაის ხშირი მიიღება წლების განმავლობაში. ხო ხედა სამი რაღაც გითხარი ხო? ცხელი ჩაი წლების განმავლობაში და ხშირი მიიღება. იწევდა საკავშირის სკვამაზურ კარცინომებს. განსაკუთრებით თუ ადამიანი იყო მწევერი და ალკოჰოლის მოყვარულიც. ამიტომ შეეცადე კარგი ჩევა ხო? ანუ დადგი ხო ჩაი? ცოტა გადაწიე გვერდზე, შეგრიდეს, ისაუბრე, რაღაცა გააკეთე, მერე ჩააწვრე ლიმონი და ეგრე გააქცელი მიიღება. აჯობია, შვენიერია, ხვდები, იმახსოვებ, ხო? ჩაის გისხამე, დგამ გვერდზე, გრილდება და მე ამატებ ლიმონს და მხოლოდ მაგის მე სვამ. კიდევ ერთი რაღაც ისწკამი და ანუ საქმე რა შეიძლება? ზოგადად ლიმონიანი ჩაის კიდე ბევრი სხვა საგებელი აქვს. ლიმონიანი ჩაის შემთხვევაში ხომ ანუ ჩვენ შეგეთ გვაქვს ჰესპერიდინი და ასევე დიოსმინი. ეს ორი ნივთიერება ძალიან ღირებული არის გულ სისხლძარღვთა სისტემისთვის. ერთიც და მეორეც, ანუ შეიძლება თქვათ, დიდროს თამაშობდეს ჩვენი ორგანიზმის რაღაცა ფუნქციებში, განსაკუთრებით გულის და სისხლძარღვების კუთხით. Ну, цирდება, თქვათ, აი, მიოკარდიუმის ინფარქტის განვითარების რისკი, цирდება ისემიური ინსულტის განვითარების რისკი, цирდება შენ ახლა არ გულისხმობ რაღაცა საოცარ შედეგებს, მაგრამ ну, დადებითი ეფექტი აქვს ამ რაღაცა სარგებელი ყოველ შემთხვევაში, ამისგან არის, ხვდები, ახლა აი ფიქრი რაღაცა მაგიკია და რაღაცა. Ара, ну, თავი შედეგებით ყოველ შემთხვევაში აქვს. სხვათა შორის, ისე ლიმონიანი ჩაის მიღება ძალიან დიდროს თამაშობს პოსტოპერაციულ პერიოდში. ოპერაციის მე ხვდები, ოპერაცია ხო დასუნდა. როცა ოპერაცია წარმოებს ხო, ანუ იკვეთება ხო ქსოვილები. ქსოვილები რომ იკვეთება, მე ეწება იმ ქსოვილების აღდგენა და ქსოვილები რომ აღდგეს, საჭირო კოლაგენი. და კოლაგენის სინთეზში ორი ფერმენტია ძალიან ღირებული, ლიზინის და პროლინის ჰიდროქსილაზები, რომლებიც C ვიტამინს საჭიროებს. ხო, და ამიტომ თუ C ვიტამინი იქნება, ქსოვილები ძალიან მალე აღდგება, ხვდები, ანუ დაიმახსოვრე რომ ოპერაციის მერე ჩაის დალევა ლიმონიანი, შვენიერი იდეა, ოღონდ ცოტა გააგრილე. გარდა ამისა, იცი რა როგორ რაღაცა, როცა ოპერაცია წარმოებს ხომ იქ ლიმფური ძარღვები ზიანდება და მე ადვილად შუპდება ის ნაოპერაციები მიდამო. ამიტომ მეორე ეფექტი წაკლიმონს. ეს არის როგორ რაღაცა, იცი, ხეს უშთის სითხის დაგროვებას ქსოვილებში. ამიტომ შეშფებას შეამცირებს. ახლა იმედია, ახლა ეს არ გვინდა რაღაცა პანაცეა, ანუ გულის ხო თავის დადებით ეფექტი ნამდვილად გააჩნია. სწორედ ამიტომაც არის რომ თუ ვინმე საცხებს გულის უკმარისობის დროს ძალიან ბევრი ლიმონიანი ჩაი არ დალიო. იმიტომ ლიმონიანი ჩაი სითხესაც აკავებს ნაწილობრივ ჩვენს სხეულში და ნუ ცოტათი ამძიმებს გულის უკმარისობის მქონე პაციენტებში მდგომარეობას. ამიტომ ნუ მოირდე გულის უკმარისობის დროს ლიმონიანი ჩაის მოირდე, მაგრამ ნუ სხვა შემთხვევებში მიიღე რა, არა პრობლემა. ხო, კიდე ერთ საგებელი მინდოდა მეთქვა მე ამ ლიმონზე, ანუ აქ კიდე ბევრი სხვა რაღაცა არის აქ, ანუ ლიმონში ჩვენ მარტო ხო C ვიტამინი არ გვხვდება არა, შეგით არის ფლავონოიდები, ტანინები არის, სპირინჩი შეიცავს, მაგნიუმი შეიცავს, ამიტომ დეპრესიის წინააღმდეგაც ძალიან კარგად მუშაობს აი ეს ლიმონიანი ჩაი. ასე რომ მაგაც შეიძლება გამოგაკეთოს. ხოდა შეიძლება ადრე იყო კლევა,
პატრეკლევა იყო ძაა პატარა ახლა ამის სანდობა მაგარი არისო მაგრამ იქ იყო ვარაუდი იმისა რომ თუ ცევით ამის სანდ ადამიანი ხო დიმონიაი ჩაი საშუალებით არა შეიძლება ყოფილიყო მიდრეკელება წონის შემცირებისკენ და ნუ რაღაცა შედეგებს კიდევაც მიაღწიეს ნუ კანის კუთხით ვერ გეტყვი ახალი დიმონიაი ჩაი დაგეხმარება თუ არა კანის გაჯანსაღებაში ნუ ამბობენ რომ სითხეს აკავებს და შეიძლება კოლაგენის რაოდენობაც გაიზარდოს მაგრამ ახლა ნაუჭებს შეამცირებს თუ არა დიმონიაი ჩაი მაგას ვერ გეტყვი მაგრამ ერთ რაღაცას გეტყვი გარანტირებულად თუ გაწიოხებს თირკმლები და გაქვს თირკმლში კენჭები, იცი რომ თირკმლის კენჭების უმთავრეს ნაწილი არის კალციუმის ოქსალატისგან აგებული კენჭები. ხო? ეგა კენჭების უმთავრესი მასა. და რა უნდა გააკეთო რომ კალციუმა ოქსალატს არ მიუერთდეს? ლიმონი ჩაი. ხო, სიმართლე გითხრა, ამ ლიმონში არის ერთი საოცარი ნივთიერება, მას ქვია ციტრატი. მაგ ციტრატს შეუძლია რომ კალციუმს ისე მიუერთდეს რომ ოქსალატი ჰაერშატოს, ამიტომ ლიმონიაი ჩაის მიღების შემთხვევაში თირკმის კენჭების განვითარების ალბათობა ნამდვილად მცირდება. აჰა, ეს გარანტირებული ფაქტია, რაც შემიძლია ხმამაღლა გითხრა. უეჭველი ყველა ვარიანტში. ხდები, ამიტომ ეს რაღაც დაიმახსოვრე. და კიდევ ერთი ჩევა. თუ კვირები გაწუხებს, ხო, ანუ შეეცადე რომ ლიმონიაი ჩაის რომ დალევ ძალიან მალევე გამოივლო. იმიტომ რომ ნუ ახლა ნუ შეგით არის ეს ციტრატი, ხო, ამიტომ თუ კარიესი გაქვს და ეს პრობლემები გაწუხებს, შეიძლება დაგიმძაფროს ეს მდგომარეობა და ამიტომ რომ მორჩები ჩაის დალევას, მე გამოივლე ხოლმე, ხვდები? ეს იმ შემთხვევაში თუ ბევრი ლიმონი უკენია ამ ჩაის თავის დავად. Всё, сулес ара, დაიმახსოვრე ара, რა ჩევიც მოგეს პრინციპში, сулес ხო, ის თქვა თუ მიდოდა თქვენთვის. ამდენას იმახსოვრეთ, ჩაის პაკეტებს ვასხამთ. გავდგამთ გვერდზე, ცოტა გრილდება, მერე ვაწყობთ ლიმონს და არიქა, თირკმის კენჭები. კაი, მადლი დაგჭირდით ამ ინფორმაციას გავუწერებთ სხვებსაც და მეტყვით თქვენ თუ გიყვართ ლიმონიანი ჩა. მე პრინციპში მთელი ბავშვობა ლიმონზე გავიზარდე და აი დღეში ალბათ 1-4 ლიტრი ჩაი შევამდი, იმიტომ რომ აჭარა ამით გამორჩეულია. ჩაი ძალიან პოპულარული იყო. პრინციპში ახაც თქვენც მითხარით რას ფიქრობთ?